ესე იგი, აქედან რო წავიღებთ სტანდარტულად ესე არის. რა გამოდის აი აქ ეს პროფერტის ფანჯარა, როგორც კი ამ ხელსაც უსაღებს, ეხლა ესე კი არ იქნება. მოდი აი წავშალოთ და ვნახოთ, ხო, აი სტანდარტულად რო წავიღებ, მოხაზავ თუ არა, აი მაშინ რო გამოდის ეს პროფერტი ფანჯარა. ეხლა აი აქ კუთხეების მომრგვალება კიდე როგორ შეგვიძლია დავამატოთ. შეგვიძლია ჩავაწკაპუნოთ რომელიმეში და მაუსის სკროლი დავატრიალოთ, ვთქვათ, აი გავიდა 25-მდე, მიუხედავად იმისა, რომ ერთში შეიცვალა, მარტო ენთერს თუ დავაწვევით, ყველაში შეიცვლება და ნახეთ, აი უფრო დამრგვალდა. ანუ ეს იყო ესე, აი ესე იყო. ან ჩავაწკაპუნოთ და სკროლის დატრიალებით აი იმატებს. ენთერს დავაწვევით, აი მეტად მოიმატა სიმრგვალე, მაგრამ თუ ვიცით, რომ მაუსი ხომ აქვს მარცხენა და მარჯვენა კლავიშებს შორის სკროლი, გორგოლაჭი, თუ ვიცით ზეპირად აგერ ჩავწერთ მაგალითად 50-ით დამრგვალდეს, ვთქვათ, ენთერს დავაწვევით და აი დამრგვალდა. მაგრამ თუ გინდა ერთი დამრგვალდეს და არა ყველა, ყველა რატო მრგვალდება? აქ 4-ვე, აი ლინკია, ხედავ? ამ 4-ვე შორის ლინკია ჩართული. და მას როგორც კი დავაწკაპუნოთ და ლინკს გამორთავ, აი ერთგან რო შევცვლი, აი მხოლოდ ერთგან შეიცვალა მარცხენა მხარეს. თუ აქეთ შევცვლით, აი ახატია კიდეც ამას, აი 50. აი 500-ით ეხა ნახე, 500 ჩამეწერა, აი ნახე რამდენზე მომრგვალდა აი აქ. მივხვდით, ხო? რაზეა საუბარი? აი 50. ვერ გავიგე? ხო, მე ესე ისევ ჩავრთოთ ეს ლინკი, თუ ესე არ გინდა 4-ვე მხარეს გინდა, აი ნახე. გააქტიურდა. ენთერზე დაწკაპუნებით, ეხლა მოდი აქ მოუმატოთ, ეხლა აქეთაც თუ ჩავრთოთ მაგალითად 100 იყოს, თუ 1000 ეს ბევრია. ენთერზე და აი ნახე, ყველა მხარე მომრგვალდა აი ამით. კარგი, აბა სხვა რა შეკითხვები გვაქვს კიდე? ბარემ რო შეკითხვების მოვითაოთ და მე ახალ მასალაზე გადავიდეთ. ვინც გამომიგზანეთ, ძალიან მომეწონა ყველას ნამუშევარი. ძალიან კარგი იყო. ანუ ფაქტია, რომ არ გიჭირთ ხო მუშაობა? ძალიან კარგი. აბა კიდევ კიდევ კითხვები ბარემ და გადავიდეთ ახალ მასალაზე. გისმენთ? კი, დიახ. ნახოთ, ნახოთ, ანუ მე თქვენ მეუბნებით აი აქედან 5 კუთხედი, აი ეს. აქ ახლა 4 კუთხეა ჩაწერილი, აი 4 კუთხედს გააკეთებს აი ესე. ეხლა ეგ სხვანაირად მა არ ვიცი, აი მოდი, მოდი გადავიყვან მაშინ აგერ პაზზე. ა, პიქსელი ხო არ ქონა აქ აღებული, პიქსელი? არა, მაინც მუშაობს, აი რა ვიცი. აქ აქ რო აიღოთ. ა, პაზი რო აიღო აქ. დახაზავს მარტო აი ამას და რატო აკეთებდა მაგწრებს? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ანუ შეიძლება პროგრამა გადატვირთეთ ხოლმე, თვითონ გამორთეთ, ჩართეთ თავიდან, არ ვიცი, ვერ გეტყვი. ერთი ეგ არის, რომ აქედან გადართვა გადმორთვაზე ესე აკეთებს და სხვა რა გითხრათ. და სხვა რამე ხო არ იყო აღებული, ან რა? კარგი, აბა სხვას რა შეკითხვები აქვს კიდე ვინმეს? კი.
Kai clipping-i gavaketat, moglet eseti ragatsa anaxem. Shemovitan tsre. Tres ro shemovitan. Tres. Aireb akhal layers da ai ak autslot unda chaasxat peri ai ese. Moxsad monishva. Shemdeg shemovitan surati. Es tsalke gvaqs gaketebuli chven normalurat. Hai să mă uit, anet surati, mochi de treli am surati, da, gada, vagi de time 3000, anu 3000 unda e rost, mochi de surati, ai aici, da, nahe, ai 3, ai misi 1000, ai sa es. Ami șemdeg, margiuna rilaki, ai aici, anu surati se margiuna rilaki, da, ai clipping mask. E ca amas ciun gwinda ga uke tot ra, conturi ho, ai aici, fx-ep și se uidet, fx-ep și se uidet, da, nahe. Aia, care se seti ragat, stroke, ai? Ai stroke, peri nahe, tetri, tetri arem cine voi hlavi, cu citeli na nebismir, da, gira, ai? Asta, pixeli, ok, rilaki. A, nahe razeva ketep, nahe razeva ketep strokes, suratse. Mere, ce am uvidet, treze, treze. FX-i, stroke-i, hai, giba tome, am felat ne zoma. Mere im clipping-și ce ai modi, giba tome, am nahot sa interesua, sa interesua. Rol, tam clipping-și ce ai trebuie, da, am imas strokes, mi-o tei, ai nahe, stroke-i, modi perigos. Urgi, cauzar dot siske, aise, da, am ișem de gavake tot clipping. Ubralu, ceai trebuie, da, imaș, rapid, nahot, ufen. Eha, gaci, neașem clipping, țalke, stroke, țalke, huar gavake, temirte. Ai, am nahot, create clipping mask. Ai? Darcea e, mai darcea. Anu, nahe ehla razia sa ubari tușen stroke-i, modi am stroke să-ți gautișau. Calke gaake te, calke leierze, mașina ruți. Achidana ți-a bam nahot stroke-i, achidana stroke-i. Și tu inside gaake te, inside gaake te stroke-i, nahe anu și... Nahot, ai nahot ehlo. Ai nahe, șehede? Nahe, inside și imaleba, heda, ai? Anu, tri șignitari, tri șignitari, da imaleba. Stroke, magram, tu, ki, ce n-am azgava, ke te outside. O diabam nahot. Outside, da, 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 mașina outside, dar ceva, nahe? Anu, tri, nahe, outside, dar ceva, heda? Inside, stroke, ce ai treia? Anu, orna era cei leba stroke. Anu, a cât de anat cei leba stroke, izga că te da, ai fix evident, anu, stil evident, cei leba stroke, izga că te ba. Cargit, ma apa, apa sua, sua sui sa shake it hoax, sa va barem, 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 sua sui sa shake it hoax. Hoax a hali layerzi, am layerzi guax. Eseti. Aise, odi am așa ceva să trag ața peri, mere, nahe, este tigui naho, am izda copire ba vici cuen, alt ita da gada ad gilebit, vici ta se venahe, marginal rilak imazde da duplicate layer, da erti her chiar kidet, gavagdat control G, G, Georgia kiara G, tatilia G, ai, control G da copir da nahe. Echla modi amas mi-ucet schwaperi. Antu, sovrom, profesorat, kuemodas, kuemodas mi-ucet schwaperi. Echla rogor mi-ucet kuemodas schwaperi. Nahe, hovna ceva s-a tamas peri. Aba gapsop, tamis copi, samonișna rogor hteba.
იმიტომ რომ ეხა ამით რო იმოქნა ნახე ორივე აა პრინციპში ორივე კი არ მოინიშნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი კონტროლზე და აქ დაწკაპუნებით. ამის შემდეგ ჩავასხათ აქ სხვა ფერი. Alt backspace-ი და ნახე ნაწილი არ ჩანს. მოდი ეხლა აი ამაზე. აი ამაზე ხა ოფასიტით, გამჭვირვალობით, აი. აი. გამოჩდება ქვედა. ეს გვინდოდა ხო? კი ბატონო. არაფერს აბსოს კიდე რა შეკითხვები გვაქვს? დაარემ მოვილიოთ შეკითხვები. ესე იგი, მოდი გავყვეთ ლოგიკურ მსჯელობას. Ну, წრე გვინდა. ერთი ვარიანტი ეგ არის, მოდი ახალი ლეიერი ავიღოთ და აქ ჩავასხად ნებისმიერი ფერი, არ აქვს მნიშვნელობა, მოდი მაინც მივაახლოთ ამ ფერს და ჩავასხად ესეთი ფერი აქ alt backspace-ით. ეხლა ერთი ის რომ აი შეგით ამოჭრა გვინდა. აი ამოჭრა. ერთეთ. ამიტომ მოდი თუნდაც ეს წრე იყოს, ეს წრე დავაკოპიროთ აი ეს, აი მეორე ხო გვაქვს. და ამოჭრა გვინდა. ოღონდ ეს ამოჭრა ეხა პირდაპირ ესე რო ამოჭრათ, ნახე. აი პირდაპირ ესე რო ამოჭრათ. აი ეს მეორე წრე რაც არის რა, მიხვდი? აი მეორე წრე რაც არის რო ამოჭრათ. მოდი უფრო მივხვდეთ, აი. აი ესე რო ამოჭრათ. აი ესე. კი მივიღებ ნახევარ წრეს, მაგრამ ჩვენ აი ნახე როგორ არის ამოჭრილი, ამიტომ რა უნდა ქნათ, ეს დავაპატარაოთ ჯერ. დაახლოებით ასეთი რაღაცა უნდა იყოს, ხო? და delete-ით ამოჭრათ ეს. აი ესეთი რაღაცა, მაგრამ ნახე, control D-თი მოხსნათ მონიშნა. მაინც არ გავს თითქოს ნახე, კი არის აქ რაღაც ესეთი მსგავსი. მაგრამ მაინც არ გავს, აი ეს ნაწილი არ მომწონს მე ნახეთ. თორე ასე შეიძლებოდა გაგვეჭრა ეს, მაგრამ ეს ნაწილი არ მომწონს აი აქ. რაღაც მსგავსი უნდა ჩავიდინოთ, მართალია კი. მაგრამ როგორ? მოდი ეს დავაბრუნოთ ესე უკან. ანუ თუ ამ სურათს დავაკვირდებით და შემდეგ ამ სურათს შევხედავთ. აი ეს ნაწილი ნახეთ, აი ეს შიდა ნაწილი. ცალკე რო ამოუჭრათ. აი ნახეთ, თითქოს სხვა ფერი რაც არის, აი მაგას ვამ ნახეთ, სხვა ფერი რაც არის, იმაზე მაქვს აქცენტი. აი აქედან რო მოვიტოვოთ, თითქოს ეგ არ გამოვა. ნახე რას ვამბობ. დავაკოპიროთ კიდე ეს control J-თი. აქ ჩავასხათ სხვა ფერი. ცირას ვამბობ. აი ნახე, აი ეს ნაწილი თითქოს. აი ეს შეიძლება გაადიდო კიდეც აი ეს ნახეთ. ცოტა ოდნავ რო გავადიდოთ. და მე ამოვჭრათ. ეს ნაწილი შევინახოთ. ნახე, აი ეს ნაწილზე მაქვს საუბარი მე. აი ეს ორი ვარიანტი. მოდი ორივე მოვნიშნოთ. და აი აქ მე ესეთი რაღაც მინდა გამოვიძახო. ნახოთ, მოდი რაზე საუბარი, სხვა ხერხიც მინდა გაჩვენოთ თუ არა და არ არის პრობლემა. მითხემძღვანელოთ რაც ვიცით. ანუ მოდი მოკლედ, ესე იგი, ამაზე ამოუჭრათ ეს ნაწილი. Delete-ი. და ეს ცალკე შევინახოთ. ეს ნაწილი მოდი ცალკე შევინახოთ. ესე იყოს. მაგრამ მანამდე სანამ ამას ამოვჭრიდით, ნახე რა უნდა გავაკეთოთ. ეს წრე ხო გჭირდება. მოდი ეს დავადუბლიროთ. დავადუბლიროთ. Duplicate layer და ნახოთ რაში დაგამოგვა დავადუბლიროთ და ეს იყოს აი ამაზე გავაკეთოთ ჭრა ახლა ამის. და ნახოთ, ახლა უცებ
შევამჩნიე ესეთ ნაწილზე, რომ ეს დაგვჭირდება აი ამ წრეში, რომ ჩავდგათ აი ამისთვის, აი ამ ფონისთვის. მიხვდით, რაზე მაქვს საუბარი? ცანდეთ, ესეც გამოვრთოთ, აი აქ მაქვს ეს წრე, ნახევარ წრე. ეს თალკი შევინახოთ მოკლედ აი აქ. ეხლა ჩვენ ნახეთ, რომ აი აქ წეხარო ამოუჭერით. აი ეს წეხარო ამოუჭერით. დავინახეთ, რომ რაღაც წრე გაკეთეთ, ხო, ამოჭრის რაღაც დირკასავით გაკეთეთ, ხო? აი ესეთი რაღაც. მაგრამ აი აქ ნახე როგორი ვარიანტია. ეგეთი რაღაცა რომ მივიღოთ, როგორ მივიღოთ ეხლა ეს? ამისათვის არსებობს ესეთი რაღაც. ჩვენ აქედან ხო ვისწავლეთ? ნახე, აი აქედან ხო ვისწავლეთ? მოდი ემას დავხურავ და ამას გავხსნი. ეს არ მინდა. ნახეთ, რას ვამბობ. ესეთი რაღაცა ხო ვისწავლეთ ჩვენ? ესეთი წრე. რაში მჭირდება ეს? იმაში მჭირდება, რომ ნახე. აი ამით მე ხო შემიძლია აქ რაღაც წერტილები, ეს გამოვწიო მაგალითად აი ესე. ნახე, შეხედეთ, უკვე რა ნახე, უკვე რას ვიღებთ. ეხლა ამისგან ცოტა დავატრულოთ ეს ალტის საშუალებით. ასე ერთამით. აი ესე. აი ესე. და ნახეთ. მოდი ეს კრეიტ კლიპინგ მასკი გავაკეთო. აა, ცოტა რა გავაკეთე ეს. ახლა ამით რო ამოვჭრა ახლა ეს, მე მინდა აქ rasterize layer-ი და ნახე, ამაზე ჩავჭრა ეს, ხო? აი, აი ესა. აი, ნახე როგორ გავჭერი, ხედავ? ეხლა წამოვიღებ ამას მე, აი ამას. ამ სისქეს ადგილზე ჩავსვამ აი ამას. აი ესე. აჰა. მიხვდით, ხო? აი ესეთნაირად გავაკეთებ. უბრალოდ ამას ახლა ფერ შეუცვლი. დავარც აქ არის ფერი შეცვლილი. აი აქედან ფერი ესე. Alt Backspace-ი, Control D და მივიღე დაახლოებით ესეთი ნაწილი, აი. ხონ უფრო მეტი სქელია ეს. თუ ეს არ მოგვეწონა, კიდე როგორ შეგვიძლია ახლა ეს აი ეს ადგილი გავაკეთოთ. წეხან ვინც ახსენეთ აი ამით, ფენთულით. ნახეთ ფენთულით როგორ ვაკეთებთ. აი აქ დავაწკაპუნებ, ხელს არ აუშვებ. და ისე მე ეს ნაკნა თქვამი თქვენთვის. საერთო გამიშვა ხელი. ანუ კუთხოვანი რო არ იყოს, მიხვდით? იგი აი აქ დავაწკაპუნე, შემდეგ აი აქ დავაწკაპუნე, არაუშვი ხელი და აი ესე. აი ესე. სადღაც აი აქ არაუშვათ ხელი და სადღაც აი აქ. აი, მე ვიმუშავებ ამით, აი. თავა კორექტირებთ. აი ეს. ალტის საშუალებით გამოვიყენებთ ამას. აი ეს, ჩამოვწვიოთ ქვემოთ. აი. ოღონდ კიდე უფრო აქედან დავიწყოთ, მიხვდი? ანუ აი მაგიტომ ამბობ, რომ ხელით, ვისაც არ იმარჯვება ხელით მუშაობა, და რთულია მისთვის. დაახლოებით ალბათ აქედან, აი ეს.
აი ესე. რატო გამიქცა მაუსი? აი ესე. აი ესეთნაირად, სადღაც აი ესე. სადღაც აი აქ. აი ცი რა არის, ნახე. ეს რო არ შეგვეშალოს, ისევ აქნა დააწკაპუნო და მერე წამოხვიდი აი აქ. აი ეს. აი ესეთნაირად. აკაც კუთხოვანი არ უნდა იყოს და ამიტომ აი ეს მაგა კონვერტაცია ნახე. აი ეს კონვერტაციის ღილაკის საშუალებით დავამრგვალებ. მივხვდით ხო, აი აქ არის ეს კონვერტაციის ღილაკი, ანუ კონვერტ. ეხლა ეს მრგვალი რთო არის, თუ აქ დავაწკაპნებ, უკვე კუთხოვანი გარდაიქმნება. კუთხოვანია, შემიძლია ესე დავარტრიალო, დავამრგვალო, მივხვდით? და აი ესეთი რაღაც გავაკეთე. ოღონდ ეს ეხლა სავარაუდოდ ზემოდან არის. ამიტომ ზემოდან რო არ იყოს, ამას ავიღებ და აქ გადავიტან. აი ეს. მივხვდით ხო იდეას, ანუ როგორ რა უნდა გავაკეთოთ? უბრალოდ ეხლა ეს ცოტა სხვანაირად და უკეთესად გავაკეთოთ. აი შემდეგ შემოსვლაზე როგორ შეიძლება უკეთესი ვრაპი უნდა გამოვიყენოთ იქ. მიხვდეთ? აუ შეკითხვები რა გვაქვს? გავაგრძელოთ ესე იგი, უბრალოდ ერთს კიდე გამეორდები კუთხე. თუ ჩვენ ვერ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, და ხშირი არის ხოლმე, შეიძლება ხშირად დახშირდეს მსგავსი რამე, რომ აი პენთულით მაგალითად ესე დავაწკაპუნებ არაუში მაუსის კურსორს ხელი. აი შეიძლება არ გააკეთოს მომენტ, ხო? აი რაღაცა არ გააკეთა მომენტში. დაგ დამრჩა კუთხე. აი აქ. აი კონვერტაცია. დავაწკაპუნებ მაუსს არაუშვებ ხელს და გადავაადგილებ ისევ ამოძრავებ. აი ეს. და კუთხეს დავამრგვალებ. აი აქაც. დავამრგვალებ კუთხეს. თუ დააჭერ, ისევ კუთხე გაკეთდება, ნახე, აი აქ. მაგრამ თუ დავაჭერ და მაუსს და ხელს არაუშვებ, გადავაადგილებ ისე ან იქით ან აქეთ, აი მივიღებ სიმრგვალეს. კაი, აბა კიდე რა შეკითხვები გვაქვს? კაი, თუ შეკითხვები არ არის, მაშინ ფაიმ გავაგრძელოთ ამ ლოგოს დამუშავება. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ლეიერზე გადმოვედით, შევქმნით ახალი ლეიერი, აი ესე. ესე იგი, წრე ვიდაო თქვით. აი მოდი ავიროთ წრე. აი ესე. Shift Alt-ით. ავიღოთ ესეთი წრე. ჩავასხათ აი აქ რაღაც ფერი. მოდი ორივე ვარიანტი გამოვიყენოთ. ერთი გვინდა რომ აი ეს მოდი ეს დავაკოპიროთ კიდე. ამაში ჩავასხათ ახალი ფერი. Alt Backspace, Ctrl D. და ესე იგი, სადღაც გვინდა დაახლოებით აი ეს ნაწილი, აი ეს. აი ამისთვის. აი ამის თოღუნდ ეს გავადიდოთ, იმიტომ რომ თლად ესე არ გვინდა. აი ესე უნდა იყოს, თოღუნდ აი ცოტა აქეთ გამოვწვით. აი ეს. მგონი შუაშია ორივე. ანუ ნახეთ რა მაინტერესებს, მე ლამაზი არ გამოვა. აი ამასა და ან შუაზე ხვეყობს, აი ამას ეს მანძილი ტოლი თუ არის, მეხვდი? აი ხა მე ამ მანძილს ავიღებ.
და წამოვიღებ აქ ქვემოთ თუ არის ტოლი. Ну, ტოლია კი ბატონო. Кай. Машина ზეგი ჩამოუჭრათ ესა. აი ამას მოუნიშნა ოღონდ აი ამაზე უნდა დავდგე. მაგრამ მანამდე ესეც უნდა დავადუბლირო რომ ჭირდება. მოდი ეს გამორთა ჯერჯერობით და ამაზე ჩამოვჭრათ. აი აქ. ეს ჩამოჭრილის გარეშე მექნება, მაგ კიდევ დავადუბლირე. დილეიტი, ეს გამორთოთ. Control D. და ნუ ეს რო ცალკე გადავდოთ აი აქ. ეხლა ამაზე ვიმუშაოთ. აი ამაზე. ესე იგი, ჩვენ რა ვთქვით, რომ გინდაც აქედან ავიღო ახლა შემდეგი წრე, გინდაც აქედან ავიღო, არ აქვს მნიშვნელობა. აი ავიღებ რაღაც წრეს. აი ესე მაგალითად. აი ესე. აი ამ წრეს. მოდი Ctrl T-თი გავადიდოთ. დაახლოებით ესეთნაირად გავაკეთოთ. და ჩვენ რა ვთქვით, რომ აი რა გავაკეთეთ? აი ამ წერტილებზე ვიმოქმედეთ, მოვკიდი ამ წერტილს, ხოლი გავწეი ასე და მერე იმოვქენი, რა ქვია ეს. ჩამოვჭერო აი ეს ჭრილი მიგვეღო აი ეს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია აქ ესეთ რაღაც გავაკეთოთ, მარჯვენა ღილაკიდან თუ არა, აი აქედან edit-იდან უნდა გამოვიძახოთ warp-ი. აი warp-ი არ მუშაობს ახლა, ხო? ამიტომ ეს მოდი გადავაქციოთ rasterize layer-ად. ესა. და პრინციპში ჩვეულებრივ აქედან შეგვეძლო აგვეყო ესა, რა ქვია. მოდი აქაც ჩავასხათ განსხვავებული ფერი. სხვა ლეიერზე. ეს მოკლედ ესე წრე ავიღეთ მოკლედ, ჩავასხეთ ფერი შიგნით. და აი მაშინ ჩავასხათ ფერი ახლა. ხოდა ეს ზემოდან თავზე ეს. აი ეს. ეხლა აი edit-იდან ნახე არსებობს ესეთი რაღაცა, transform-ი და warp-ი. ნახეთ რამდენი ეს გაჩნდა. აი ამას ხო 4 ცალი ქონა მარტო ეს. აი 1 2 3 4 მეტი არა. ეხლა ამას warp-ის გამო აი აქ. მეტი გაუჩნდა კიდე ეს წერტილები, ანუ იქაც შეგვეძლო დაგვემატებინა, როგორ შეგვეძლო დაგვემატებინა ბევრი წერტილები ფენთულის საშუალებით, endpoint-ით ხო შეგვეძლო? არა, უბრალოდ მოდი ვისწავლოთ warp-იც, ანუ სხვადასხვა ვარიანტები ნახე. აი აქ warp-ი. აი ამ დენ წერტილებია. ამიტომ ამაზე მუშაობი და გავწევა ესე. ამ წერტილებითაც ახაც მოვწე, გავწემა ესე. ზუსტად მივამგვანებ, მეხთე რა მინდა. ოდნავ ჩამოვწემ თუ მინდა ესე. ნახე, აი ესე აქედან რო აი ახ რაღაცამეს მივამგვანოთ. აი ესე ჩავწევ. აი აქ უფრო აი ახლოს მივიყვან. აი ეს უკვე თქვენ ფანტაზიაზეა, მიხვდით როგორ იმაქნით. აქ უფრო დავათხელებ ამ კედელს, როგორც აქ არის, აი. დაახლოებით ეგეთ სტილში აი აქ. აი დაახლოებით ესეთი რაღაცა თუ არ ვცდები. დავითანხმები აქ თოლიას ნიშნით. მოვნიშნავ ამას და უნდა ჩამოვჭრა აი ამაზე. აი ამაზე უნდა ჩამოვიჭრას. დილეიტით და ამასაც გამორთო. აი Ctrl D-ს მოხსნით და მივიღე დაახლოებით ის რაც მინდოდა. ეხლა ამას წამოვიღებ და მივადგავ აი აქ. აი ესე და ამას მოუნიშნავ და სხვა ფერს ჩავასხავ განსხვავებულად. და მე აქ გრადიენტული ჩასმა არის. Alt Backspace-ით Ctrl D-თი მოხსნე მონიშნავს და
Ახლობით ესეთ რაღაცა იქნება, აი ეს. ან თუ ესე არ გვინდა გავაკეთოთ, რომ აი აქედანაც არის, ხედავ, საიდან იწყება რა, ახლობით უფრო ეს. ესეც თითქოს ძალიან ჩაჭრილია. აი, თუ ეს არ გვინდა, მაშინ ისევ აი აქედან ფენთულიდან ავიღებთ. ნახეთ. ფენთული. და დავიწყებ დაახლოებით აი აქედან ესე. აი აქ. დაახლოებით ესეთ. აუსი გამირბის თარმა კარგის. მოდი დავამრგვალო, მეც გავაკეთებ რა ქვია, კუთხეებს, კუთხოვანს გავაკეთებ. ბევრს არ ვიწვალებ. აი ესე. დაახლოებით აი აქ ესე. სკელი რო გამოვიდეს, აი ესე, აი. ეხლა ავიღებ აი ამ კონვერტაციას. აი თავად გაპოვნებ და ნახეთ. აი ესე. აი ესე. აკაც. აი ესეთ ნერ დღონ ჩამოვწვიმ ქვემოთ. ოღონ კონვერტაციის იმით კი არა, ახლა უკვე სხვა ასე ავიღებ და ჩამოვწვიმ ქვემოთ. აი ეს რაღაცას გავაკეთებ. აი მივიღებ იმას რაც მინდოდა. კიდე თუ მაინდა მაინც აქ რაღაც კონვერტაცია ჭირდება, აი ესე. ანუ კონვერტაცია კი არა, დავისა. ნახეთ, აი ამით გადავაადგილებ. ანუ კიდე თუ ამ წერტილს აქეთ შემოწევა ჭირდება, აი ესეთნაირად. მე აი ამ წერტილით აი ეს. ანუ შეიძლება და ნახე. ეხლა ერთი შეცდომ, აი ესე რომ მე აქ ერთი წერტილი დავსვი და არა რამოდენიმე. რა დავამატებ, ეგეც შეიძლება. აი ამ წერტილებით ესეთნაირად. აი ესე დაახლოებით მივიღე ის სურათი რაც მინდა. ანუ აზრს მივხვდით ხო? საიდან როგორ რანაირად. აი ხა მოდი ამაში ჩავასხათ აი ეს გრადიენტული ფერი. და უფრო დავამგვანოთ. აქამდე გავიგეთ გასაგებია. მოდი გრადიენტი ჩავასხათ. გრადიენტი ვიცით აი ეს არის აქედან აი ეს. ესე იგი პირველი ფერი. მოდი ავიღოთ. აი, თქვათ იყოს აი მუქი ფერი, აი აქ. მეორე ფერი ავიღოთ. ღია ფერი აი აქ ეს. და ჩვეულებრივ ახლა აი ქვნა ჩავასხათ ხო, რაშიც ვასხავთ აი ამაში მოვნიშნოთ და აი ეს მას რა ქვია? რესტერაიზად გადავაკეთოთ. გადავატაროთ და აი ჩავასხით ეს ფერი, მოდი. აი ეს, Ctrl D-თი მოხსნათ მომიშვა და დაახლოებით მივიღეთ ის, რაც გვინდოდა. აქაც იგივე ვარიანტია. იგივე ფერი უნდა ჩავასხათ. ოღონდ აქედან ღია, აქედან მუქი, ანუ პირიქით არის ახლა აქ. ეგ არის აი ეს ვარიანტი, ამიტომ ამასაც მოვნიშნავ და ესა ფერი შეცვლას უკვე აქედან დავიწყებ, რომ მუქი დაიწყოს აქედან. და აქ ღია იყოს. არა, აბი ვამნახოთ. შორს გა არა, ახლოში, მოდი ნახოთ. Ну, მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ აი აქედან. ჩავასხათ აქეთ. და აქედან ჩავასხათ აქეთ. ან მეტი უნდა გავაღიათ. Ну, აი მივიღეთ დაახლოებით ის რაც გვინდოდა რა. ხო, ეხლა ეს რა არის? ეს არის ის ამოჭრილი ნაწილი თუ არ ვცდები. აი ეს, ნახე? აი ეს. დაახლოებით ესა. აი, რითაც ამოუჭერით ეს ხო გვახსოვს და შევინახეთ, არ წამიშლია. აი, ესე Ctrl T. დავატრიალოთ. ცოტა დავაპატარაოთ.
ავიღოთ აი აქ სადღაც აი აქ დავდოთ ესე და ეხლა რა უნდა ვკნათ? ესეთი სტილი როგორ მივაღებინოთ? ასეთ ეს მივაღებინეთ რა შემთხვევაში? ესე იგი, ნახეთ. რო თაკაც ვარპი გამოვიყენოთ. აი ეს ვარპი. აი ამ წერტილით ესე ჩავღუნოთ თაკეთ. ამ წერტილით ავწიოთ ზემოთ რო ძალიან აი დაახლოებით ზუსტად იგივე მივიღეთ რაც აქ თუ მაინც და მაინც ძალიან ესე წაწვეტებულია, აი ესეთნაირად გავაკეთებთ აი. აი ეს. აი თავარია ხელსაწყო იცით როგორ მუშაობთ. დანარჩენი უკვე თქვენს მოხერხებულობაზე. აი ეს მეტი უნდა ხო ამრგვალო და ხოდი ჯერ ახლა გრადიენტული ფერის მივცეთ და მე ვნახოთ გამოვიძახოთ გრადიენტი პირველი ფერი აქ იყოს ეს მუქი ფერი მეორე ფერი აქ იყოს ეს ღია ფერი მუქი ფერი ცოტა ესე არა ჩამოვაგდოთ კაი იყოს ესე უბრალოდ ნახეთ ჩასხმის სტილი რა იქნება ახლა მოვნიშნოთ ეს. ჩასხმის სტილი იქნება არა ესეთი ჩასხმა, არა ესეთი ჩასხმა. აბა როგორი იქნება? მე გაჩვენეთ ერთხელ. ხო, აი ეს, აი ეს. და ცენტრიდან გავატარებთ კუთხისკენ. აი. ოღონდ ცოტა ესე ზემოთ. აი ნახე როგორ ზაქარია. აქედან გავატარებთ აი ეს. Ctrl D თი მოხსნათ მონიშნა და აი დაახლოებით მივიღებთ იმას რაც გვინდოდა. ვიევიდან აქ clear glitch და ასე. Ну, კიდე ერთხელ აღვნიშნავ ეს ახლა საგაკვეთილო პროცესში თავარი აზრი გავიგეთ ჩვენ როგორ გავაკეთოთ ეს ხერხი და მეთოდები. რო ახლა მთლიანზე გამოვიძახო drop shadow-ი, აი ნახეთ როგორ გამოვიდა და ჩილის მდებარეობა უნდა განსაზღვროთ, ამით ხო დაატრიალებთ. აქეთ ეს გეუბნებათ, სადეთ იქნება ჩრდილი, აი აქეთ ეს სურათი. აი ეს ატრიალო ზემოთ წავა და თუ აქეთ გვინა ქვემოთ წავა, აი ესე უნდა დავაყენოთ, დაშვენე, მაგრამ ეს ჩრდილი მოკლედ ესე არ და კე, აი ნახე, მოდი. არა, ნახე, მოდი ესეთი რაღაცა დავხაზოთ, შეხედე? აი ესეთი რაღაცა დავხაზოთ. ახალ ლეიერზე მოდი ამას დავაწეროთ shadow. და აქ ჩავასხათ ფერი. აი, alt backspace. ჩავასხათ ფერი. ნუ ნაცრისფერი ფერი ჯობია, რა თქმა უნდა, ჩრდილი ნაცრისფერია და ახლობით ესეთი რაღაცა. აი ესე. აი ესე და შეიძლება opacity, ვიცი, აი ესეთი რაღაცა. აი ეს, მაგრამ ნახე. აქ არის ცოტა ესეთი რაღაცა, ნახე, უფრო გაბლარებულია. გაბლარებული თუ არის ჩვენ აქ ეს ხელსაწყოები განსახილველი დაგვჭა ეს ბლართული და ეს ესენი აი ეს ორი რაღაცა გამახსენეთ მერე ნახე შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო აი ამით გავაბლარო ესეთი რაღაცა გავაკეთო ნახე ბევრჯერ აი ესეთი გავაბლარო აი ამით მაგრამ თლად ესეც არ არის რაც აქ უნდა იყოს ნახე ამას ავიღებ მე, მაგრამ ფეაზერს ნახე, ფეაზერს ავიღებ მაგალითად აი 20. ნახოთ თუ დიდი არ გამოვიდა. აი ამის შემდეგ გავაკეთებ ესეთ რაღაცას, აი ესე. მე წეცუთი, ამის შემდეგ გავა აი ესეთ გასაგებია უკვე. ფეაზერი დიდი რომ მივეცი, დიდი წრე უნდა. ფეაზერი ძალიან დიდი მივეცი. ნა მოდი აბა shadow 2. shadow 2 იყოს და ეგ ჩავასხავ ახლა alt backspace-ით. ნახე? აი ხედავ? ფეაზერმა რა გააკეთა? უბრალოდ აქაც მოდი ესე. აი დაახლოებით ეს. ოღონდ ამის შემდეგ უკვე control T და ამის შემდეგ გავაკეთოთ ესეთი რაღაც. აი რაც იქ არის, ჩამოვძიოთ ქვემოთ. მიხვდით? თუ მუქი არის შუაში, მაშინ რას ვაკეთებთ? ისე მოდი გრადიენტით ჩავასხათ. ერთი ფერი იყოს. Ну, აქედან ავიღოთ. ღია.
მეორე ფერი იყოს, აქედან ავიღოთ მუქი. ცოტა უფრო ხვერ გავამუქოთ ეს. მუქია ეს. მერე, აი ნახე. ესეთი წრიული ჩასმა გავაკეთოთ. ცენტრიდან აქეთ. ოხ მოიცა, მოიცა. ო ცენტრიდან აქეთ კი არა, აქედან, ხო. ოღონდ ეს მოუნიშნოთ, კონტროლით და ამით და პირიქით, აი ნაპირიდან ცენტრისკენ. პირიქით ბოდიში. აქედან აი აქეთ. ოღონდ რა უნდა გვექნა ჩვენ? პირიქით რო იყოს აქ სიბუქე. აბა ვინ მიხვდება? აი აქ ფერები უნდა გაგვეცვალა. აი ხა კარგი იქნება ამას რო ქონდეს ფერების შეცვლის ისა. ეხლა ანუ რა მინდოდა? აი აქ მინდა მუქი. აი ესა. აქ მინდა ღია. აი ეს. და მე ნახე უკვე აი აქედან, ნახე, ცენტრიდან აი აქეთ. აი ეს. კონტროლ დეთი მოხსნათ უნდა და მე ვიღეთ რაც გინდოდა, ხო? მაუსი გამერბეს. აი ეს. კონტროლ დეთი მოხსნათ უნდა, ნუ მოკლედ აი ეს ვარიანტებია რა, თუ კონტროლ ტეს გააკეთებ კიდე. აი ესე. ან ტერიტორიის აი მივიღეთ ის რაც გინდოდა ამით აი ეს ნაერთ. კარგით. აბა შეკითხები ბარემ, ანუ ჩდილის კიდე სხვანაირ მეთოდსაც ვნახავთ ჩვენ უფრო ამასაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ფეაზერი მოგვეხმარა ეხლა აი აქ. ზოგადად უნდა იყოს სტანდარტულად 0-ზე, რომ მე რაღაცას რომ მონიშნავ ეგეთი რაღაც არ ამოვიდეს, მაგრამ ასეთ შემთხვევაში კი ბატონოა ეს არის. ესე იგი ჩვენ გვქონდა აი ამ სურათისთვის ესეთი მოსაზრებები, რომ პირველი მაგალითად აგვეღო ჩაულებრივი ოთხკუთხედი, ესეთი ოთხკუთხედი და აი ეს როგორ ჩავზნიქო აქ ახლა, რომ ესეთი რაღაც მივიღო. იგი როგორ გავაკეთო? ანუ ესე იგი შემდეგი მოსაზრებები გქონა, რომ აი ავიღეთ ოთხკუთხედი, მაგრამ აი ეს ჩაზნექილობა როგორ გავეკეთებინა, რა ვთქვით? აი ამაზე ხა როგორ უნდა გავაკეთოთ ეგ? როგორ? ხა, პენ კი ბატონო, მოდი ჯერ თუ გვინდა ჯერ წერტილის დასმა შუაში, აი ჩავაცკაპუნებ აი აქ. ამ ხები არ გამოჩნდა, ხო? კაი, აქ დავსვათ შუაში წერტილი. შუაში წერტილს დავსვავთ ფენთულით. ფენთულის სადავი აი აქ იქნება სადღაც. აი შუაში დავსვათ ფენთული. და ეს ჩავზნიკოთ მერე, ხო? ეგრე მითხარით, აი ეს. და ხების საშუალებით ამ ხების საშუალებით აი დავარედაქტიროთ. ეს ერთი ვარიანტი, კი ბატონო, ძალიან კარგია. და ესე შეგვეძლო მიგვეღო ოთხივე მხრიდან ესეთ რაღაც გავგეკეთები. ეს ერთი ვარიანტი. მეორე ვარიანტი გქონდა, რომ აი თქვათ მაგალითად, იგივე გინდაც ესეთი ოთხკუთხედი აგვეღო, გინდაც აი ეგ დაგვეხაზა ოთხკუთხედი. ამაში ჩავასხათ ფერი. აი აქ, ნახე. წრე აგვეღო. წრე აგვეღო ესე. აი ესეთნაირად, ხო? ამას მეუბნებოდით control t-ი გავადიდოთ. ორი ოთხკუთხედი, რატომ მე აი ამის მიღებას ვცდილობ, მიხვდი? აი ესე, ნახე. ესე. ოღონ რა თქმა უნდა, უფრო პატარა. აი ამის მიღებას ვცდილობ. ოღონ ოთხივე მხარეს გვექნებოდა ეს. ანუ ესეც შეიძლება. კიდე რას მეუბნებოდით? ორი ოთხკუთხედი? აი ეს და კიდე რა? ესეთი ოთხკუთხედი? აჰა, დავად ეს.
Ai, ai, ai meori max, ogun, ești tu da, ești tavațera ot, ești. Asi am bob. Ola gurdiro tolia, magas meu gnevit. Ai se tragața sam bob. Ai es mi biugot, hamas sam bob, tot cu ai es rom mi biugot. Mara acrogura mojrit. Ai amashi rua moujrat e khatsret, kho? Am amas ambob. Ege cheileba ubralot bara. Itsi ra ari, mashin dalagebas gagvichirdeba tore. Egets ar ari tsudi ga. Mere iseti gamogvivar, tu shen tsarmodgenashi ro davatrialot da eset figuras miviqebt. Da, uite, შეიძლება კი ბატონო, კი ბატონო, ბევრი ვარიანტია. Მოკლედ ძალიან ბევრი ვარიანტია ეს. Ეხლა მოდი შემოგთავაზებ ჩემეულ ვარიანტს. Თორე ყველა რაც თქვით, ფაქტურად ვიღებთ ისეთ რაღაცას, რაც უნდა მიგვეღო. Კი ბატონო, მაგრამ მოდი ჩემეულ ვარიანტს შემოგთავაზებთ ეხლა აქ ცოტა უფრო გართულებულ ვარიანტს შემოგთავაზებთ. Ნახე რაში მდგომარეობს აი ეს. Ზოგადად როცა რთულ ლოგოებს და რაღაცებს ვაკეთებთ, შესაძლებელია აქ დაგჭირდეს ჩვენ ბადე, ანუ ისა უჯრები რა, ჩვეულებრივი მათემატიკის ფურცელის ფურცელიო წარმოვიდგინოთ მათემატიკის რეგულს. Ეს არის ესეთნაირად. V-ებიდან show და აქ არის grid. აი grid. აჰა. Ესეთი რაღაც. შეიძლება დაგჭირდეს ეს, იმიტომ რომ რაღაც სიზუსტეში, რაღაცის გათვლაში, რაღაცის გათვლაში შეიძლება დაგჭირდეს. Მოდი ეხლა პრინციპი, აი არ ვიცი ახლა ნახოთ რამდენად გამოგვადგება, მაგრამ ეხლა ესეთი ფიგურა მე ზუსტად რო ავიღო, ესეთი ფიგურა. რაც ეხლა ჩვენ თქვით რომ აი აქ ეს ამოვაჭრა სიმგვალეებიო და ასე შემდეგ, ხო? ხანწრის წვით დაგჭირდა ამოჭრა, ხანჩაზნექვები დაგჭირდა და ასე შემდეგ. Ai amis tavis dan asatsilebdat. Ak arsebos eseti ragatsa. Poligon tuli. Ai poligon tulistvis vitsit rom ak gamochteba. Ekus da chven 4 gverdiani gvina ragan 4 kutkhedze mushaobdit da ak daikhazeba chveulebrivi 4 kutkhedi, nahe? Ai chveulebrivi 4 kutkhedi daikhaza ak. Magram tu me mis propertisebshi sheval. Ai ak, nahe? Magalitat daotvis tars. Ჩვენ ესე იგი ავაგრძელებთ და ნახეთ რომ ავიღეთ აქედან პოლიგონალი და ნახეთ რომ ესეთ რაღაცის მიღება შეგვიძლია. საიდან შეგვიძლია ესეთი ფიგურის მიღება? იქიდან რომ ჩვენ აი აქ ოთხკუთხედი მივეცით და მე სეტინგებში აი აქ ჩავუსვით star. Star ჩავუსვით, ოღონდ ეს მუსების გარეშე ნახოთ როგორია. აი ნახე. Ასკლავის ტიპის არის, ხო? Თუ აქ გავზრდით ქიმების რაოდენობას მივიღებთ ესეც. Თუ აი აქ მე ჩაურთავთ სმუსებს, ანუ დასმუსება არ დამრგვალება, ასე ვთქვა, დარბილება კუთხეების, აი სმუსით ესეთი რაღაცა მივიღეთ, ჩვეულებრივ ესეთი რაღაცა მივიღეთ. ასევე აქ ერთი რამეა, აი ეს თუ ამ პროცენტობას გავზრდით ნახე რა მივიღოთ. უფრო ნაკლები ჩაზნ პირიქით მეტი ჩაზნექილობა. აი ნახე. აქ ესეთი, აქ ნახე როგორი ცირე იყო. ანუ ყველა პარამეტრს აქ რაღაც მნიშვნელობა აქვს. ვიხსენით, აი ჩააცკაპუნე და სკროლით. ჩაუწიე ცოტა ისა მნიშვნელობები. აი ნახე როგორი რაღაცა მიიღო. აი ესეთი. Აქ ესეთი მეტი ჩაზნექილობა აქვს. ასევე აქ აქვს ერთი სმუსი კიდე. აი აქვს თუთა სხვანაირი სტილია, ნახე. აი აქ ესეთი სტილია, თითქოს კუთხოვანი. აი აქ წვეროზე. აი აქ დარბილებულია. ანუ ესეთი სხვადასხვა საშუალება არის რა, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, აქედან გამომდინარე მე შევიცდები ახლა გაჩვენოთ ის რაც მე მინდოდა.
Ანუ ესე იგი ავიღე პოლიგონი, ავიღე 4 გვერდი და აი აქ ჩავრთე ყველა სმუსის თარისსა და აი ნახეთ როგორი 4 კუთხედი მივიღე. ზუსტად ისეთი რაც მე მინდოდა. უბრალოდ აქ ეს არ ნახე, აი აქ რო ეს უფრო ისეთ მახვილი წვერო აქვს. აქ არ აქვს მახვილი წვერო, მაშინ რა უნდა ვქნა? ერთ-ერთი სმუს კორნერი უნდა გამორთო. კორნერი არის კუთხე. კუთხეების დარბილება. ნახე როგორც მე ვიღებ უკვე, აი ზუსტად ისეც როგორიც მე მინდა. და აღარ დამჭირდება იმის წვალება, რომ ეს გვერდი, ეს გვერდი, ეს გვერდი, ეს ყველა გვერდი ასე ვთქვათ, ჭრით გავაკეთო. თან ჭირდება ათასნაირი გასწორება, ყველა გვერდზე რომ ერთნაირი იყოს და ასე შემდეგ. ანუ ბევრი საწვალებელია. ამიტომ თქვენც ეს პოლიგონ ტულსი ბევრნაირი მნიშვნელობით გამოიყენეთ აი აქ. შეუცვალეთ პარამეტრები, შეუცვალეთ გვერდების რაოდენობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ესე იგი, ჩვენ გვინდა ესეთი რამ. აი ესეთი რამ გვინდა ჩვენ. დავდოთ ცენტრში, ოღონდ მდებარეობა თქვენც ნახეთ, რომ პირიქით ექნება, ხო? ამოტრიალებული. ეხლა რა უნდა ვქნათ ეს? როგორ დავატრიალოთ? Ctrl T ამაზე ან Edit-დან Transform-ი და Free Transform, ხო? აი გადავიყვანოთ პოლიგონზე, Rasterize Layer-ზე. Transform-ი და აგერაი Rotate. დავატრიალებთ ამას, რა თქმა უნდა, უბრალოდ. საქმე იმაშია, რომ აი ნახე ეს რაღაც, ой, კარგით მოდი წავშალო და თავიდან რაღაც აურია. ამა დავატრიალოთ, ოღონდ საქმე იმაშია, რამდენი იმით დავატრიალოთ, ასე ვთქვათ. გრადუსული ზომით. ალბათ თქვენი აზრით. ქიმირო აი აქ ესე კონდეს. 45 დიახ, 45 გრადუს კუთხიანი იმით რომ დავატრიალოთ. მოდი ცენტრიც ავიღოთ. სადღაც დაახლოებით ალბათ აი აქ. ესე. აქ განს პრინციპში რა თქმა უნდა აი იყოს. აი ესე. პრინციპში დატრიალებულია, მაგრამ მოდი ესე იყოს. რომ ნახოთ, რომ დატრიალება შესაძლებელია. Ctrl T. აი აქ. ჩავწეროთ კუთხის მასში 45. Enter-ით ან აი აქ 12-ს ნიშნით დავეთანხმოთ. აი ეს. ცენტრი ეხლა რატო უნდა იყოს სხვაგან? ვერ მივხვდი რას მეუბნებით. ეხლა ერთი წერტილის გარშემო ნახე, ხა როგორ არის. მოდი ეს დავაკოპირო და უფრო მივხვდებით, ნახე. Duplicate layer-ი. ხა მე ამას რო დავატრიალებ, მოდი ოღონდ ჯერ ფერი შევცვალოთ, რომ უფრო კარგად მივხვდეთ. ფერი ჩავასხათ ამაში. რაღაც სხვა ფერი ავიღოთ. აი ესეთი, არაკნები მნიშვნელობა, ნებისმიერი ფერი ავიღოთ, ჩავასხათ, ნახე. მე რო ეხლა ესე დავატრიალო. მოდი ეს ბადე ჯერჯერობით კი არა, აფრ შეაფჭირდება. ნახე, მე რო ეხლა ეს დავატრიალო, ნახე. აი ესე კი არ უნდა დატრიალდეს ეს. პირო ჭრა ხომ უნდა, აქ რაღაცა უნდა ამოვჭრა მე, რომ ესეთი რაღაცა მივიღო, ნახე. აბა სხვანაირად ვის რა მოსაზრება გაქვთ? ვერ აბა თქვენ რა ვიცი, აბა თქვენ რა მოსაზრება გაქვთ? ანუ ეს ორი როგორ ჩავსვა ისე, რომ ესეთი ფორმა მივიღო.
Ხობთ ეგეთი რაღაცა უნდა იყოს. ეხლა ჩვენ ესე იგი ორი ფიგურა გვაქვს. ეს დავატრიალოთ, ისე და ესე არ დაატრიალდეს, რა თქმა უნდა, დაატრიალების ცენტრი იქნება ერთ-ერთი წვერო აი აქ. წამოვიღოთ და აი აქ დავსვათ ერთ-ერთ წვეროში ცენტრი. შემდეგ დავატრიალოთ, დავატრიალოთ. აი თვალთახედვით თუ გინდა 45-ით თუ გინდა თვალთახედვით, აი დაახლოებით ესე ალბათ, ხო? ესე ალბათ. აი დაახლოებით ეს. კაი, ბატონო. კაი, ზუსტად 45 იყოს. ნახოთ რა გამოგვივა. აი ესე. აი აქ 45. და გიჯერებთ, აჰა. 45. ესე იგი ახლა მოდი ესეც იყოს რესტერაის ლეიერი და აი ეს უნდა მოუჭრათ აი ამაზე. დილეიტით, ეს აღარ გვჭირდება. Ctrl D-თი მოხსნათ მონიშა და მივიღეთ ის ზუსტად რაც გვინდოდა. აი ესეთი კომბინაციით გამოვიდა ეს ყველაფერი. მივედით იქამდე, რომ ამისი გამეორება გვინდა. ნახეთ რა ხდება. ჩვენ ადრე ესეთი რაღაცა რო გავაკეთეთ, როგორ დავაკოპირეთ ესენი? ლეიერები დავაკოპირეთ, ხო? მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ან სხვა ხერხი და მეთოდი გამოვიყენოთ. ნახე მარჯვენა ღილაკიდან ახლა ჯერ ერთხელ დავაკოპირებ duplicate layer. მოდი ფერი ცოტა სხვა მივცეთ. მაგალითად იყოს ეს რაც ახლა გვაქვს. და დავატრიალოთ. ანუ ეს ახლა 45 გრადუსით უნდა დავატრიალოთ იგივე, ხო? ესე გამოდის მაშინ. რომ ზუსტად დაждდეს, ხო? 45, აი ზუსტად დაждდა. ნახე? ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა ჩვენ რო არ მივყვეთ ესე რომ მაგალითად აი კიდე ლეიერი დავაკოპიროთ, კიდე ლეიერი დავაკოპიროთ ასე შემდეგ, ნახე? Shift Ctrl Alt T. ნახე? Shift Ctrl Alt T. და თვითონ აკეთებს ყველაფერს. აი ეს. აი, მშვენიერია ძალიან, კარგად მივედით იქამდე, რომ ეხლა მაგალითად სანამ არ შეივსო, ეხლა მანამდე Shift Ctrl T-ს ვაჭირე. Shift Ctrl T და მე ესა, კი ერთხელ T, Shift Ctrl T-ზე სულ მიჭერია ხელი და T-ზე ხა 1 2 3 და T-ზე ურტყავ ხელს. გეფთით? მოდი ახლა პირველი, ახლა ეს მოდი ამით შევსება დავიწყოთ, ესე იგი, ნახე, იცი რა ვქნათ, ბარემ ფერებით შევავსოთ, რომ მე გრადიენტული ჩავასხათ, აი ესეთი კონტური ხაზი მივცეთ, აი ესეთი როგორც აქ არის. მოდი ახლა ესე იგი, ეს უნდა იყოს მწვანე ფერებში და ამას გავაკეთებ ახლა ესე ჯერ ფერი ჩავასხათ, რომ მწვანე ფერი ავიღეთ აქედან და აქეთ გადმოვიდე და alt backspace-ით ჩავასხათ ესა. შემდეგ ეს გვინდა და მოდი იქ ბევრი რო არ ვეძებოთ. ანუ ესეთი ფერი იქნება. შემდეგ აი აქ ჩავასხათ ეს ფერი. შემდეგ აქ გადმოვიდეთ და შემდეგი ფერი ჩავასხათ, ეს იქნება ლურჯი და alt backspace ეს არ მომინიშნია, ხო? კონტროლით და ესე ჩავასხათ აქ ესეთი ფერი. შემდეგ აი ეს იქნება. ვნიშნოთ და ჩავასხათ ფერი, აი ეს დაახლოებით და მე გადავიდეთ გრადიენტზე. აი ესე. შემდეგ აი ესა. აი ესა. ავიღოთ რაღაც ესეთი ფერი და ჩავასხათ აი აქ და ესე. კაი. Ну, დაახლოებით მონახაზი მივიღეთ ის რაც უნდა მიგვეღო. უბრალოდ ეხლა ზუსტად ესეთი აი თითქოს 3D სურათი. ეხლა ეს არის თითქოს აი სიფრთხეზე, ხო? მაგრამ აი აქ რო ესეთი ამობურცული აქვს რაღაც თითქოს სამგანზომილებიანის სტილი აქვს. ეხლა ზუსტად ეგ უნდა მივიღოთ. აი ამ ფერთა, აი ამ ბალანსით. ნახოთ ახლა როგორ მივიღოთ ეგ ყველაფერი ფერთა ბალანსით. ახლა ნახე
როგორ გავაკეთოთ ყველაფერი? აი ამ პირველზე. ესეთი ხაზოვანი რო გავაკეთოთ. მოდი ეს გავაკროთ, არ გჭირდება clear quits გავაკეთოთ. აი ეს სახაზავია და მოდი ამით წავიღოთ სახაზავი. აი ესე, ამ ჭირდება ეს აქა, ამ ჭირდება აი ეს აი აქ. კაი. აი ესეთი რაღაც უნდა მივიღოთ. მოდი გამოვიძახოთ გრადიენტული ჩასმა. გრადიენტული ჩასმიდან ჩვენ ერთი ფერი გვინდა. ნახე, ახლა ფერებზე აქ კარგად მიაქციათ ყურება. ერთი ფერი გვინდა ძალიან ღია. ძალიან ღია. მეორე ფერი გვინდა, აი ძალიან მუქი. დავალთ აქედან ავიღოთ სიმუქი. აი ნახე. მაგრამ მე რო ახლა ეს ფერი ჩავასხა აი აქ, ნახე. ნახე როგორ გავაკეთოთ. ეს ფერი რო ჩავასხე ახლა აი აქ. გრადიენტს კი მივიღებ, მაგრამ აი ესეთ ხაზოვანს ვერ მივიღებ. იმიტომ რომ მე მჭირდება აი აქ, ნახე, ამ ფერის დამატება. ან აი ეს წამოვიღო რაღაცა ესეთი, მაგრამ აინც ფერის დამატება მინდა აი აქ, ნახე. ოღონდ აი ხო დავამატე აქ მესამე ფერი, ნახე, აი ამით. ნახე, აი შევზღუდე მაქსიმალურად და ესეთი რაღაც გავაკეთე, შეხედე? აი ესეთი რაღაც ხაზი გავუშვა. ეხლა ეს ამან ნახე რა გააკეთოს ის რომ აი როგორ გააკეთა, ხედა? მაგრამ მე ეს უნდა ჩავასხა. თუ არ ვწდები აი ზემოდან აი ესე. ოღონდ ხაზოვანი ჩასმა მინდა აი აქ, ეს ხაზოვანი ჩასმა წამოვიღე. ჩავასხი აქ აი აქ, მაგრამ აი აქ დატრიალება დამჭირდება, შეხედეთ? რა დამჭირდება აი აქ მე? ფერის ჩასმის დროს გრადუ შეიძლება ეგრე ვიფიქრო, ხო, პირიქით გადავატაროთ, მაგრამ მაინც არა, აი გრადუსი მჭირდება და მაგას გეტყვით რა. აი ესე უნდა იყოს ეს. Ну, მოდი машин გავიდეთ. აი ესე დაახლოებით. აი ესეთი რაღაცა მინდა. ოღონდ ნახე. ნახე ახლა ეს როგორ არის? აი ეს უნდა იყოს გამოძახებული. არ უნდა იყოს დახურული და ნახე. აქ შემიძლია მე აი ამით. გრადიენტი იქიდან შეიძლება ჩავასხა, მოიცა? ერას გულისხმობ ნახეთ. ახლა გრადიენტი მე შემიძლია ჩავასხა აი აქედანაც, შეხედეთ? ერთი ეგ და მეორე აი აქ. აი აქ FX-ებში არის ეგეთი რაღაც, ეგ გრადიენტი. ნახე. გრადიენტი, ნახე, გრადიენტი, აი ეს. ოღონდ აი აქ უნდა შევარ. აი ნახე, ეხა მე თუ ამას შევატრიალებ, ნახე, შევატრიალებ, აი. აი ესე გამომივა, ნახე. მოდი ეხა აქ შევარჩიოთ, ესე იგი, აქ შევარჩიოთ ეგ ფერები, რაც მე მინდოდა აქ შევარჩიოთ ეგ ფერები და ეს გამოვიყენოთ. უკეთესია აქედან ჩასმა, აი FX-ებიდან ჩასმა არის უკეთესი. ესე იგი, პირველი ფერი მე მჭირდება ღია აი ეს, მეორე ფერი მე მჭირდება მუქი აი ეს და აქაც ხაზი რომ იყოს ესე. აქაც ავიღოთ მუქი. აი ნახე, ამით ახლა მე შევზღუდავ ამ ღია ფერს, აი ნახე როგორ გამოვიდა. ოკეი. ეხა ნახე. მე ხა აქ ჩავასხავ ამას. ოღონდ ნახე რას გავაკეთებ. აი ნახე, ხელით ხედავ, ნახე, აი ესე. აი ესე გავაკეთე. ოღონდ პირიქით თუ იქნება, პირიქით თუ ნახე, რევერსი, ნახე. აი რევერსი ხედავ, რა გავაკეთე ხა მე. აქეთკენ უნდა ყოფილიყო ღია და მაქვს აქეთ.
აქეთ კიდე უნდა ყოფილიყო მუქი და აქვს მუქი ფერი. ამით რახან ეს ფანჯერა გახსნილი, ამით მე შემიძლია მაუსით ჩვეულებრივ ამოძრაო ამისი მდებარეობა. აი ესე. ოკეი, რელაქს დაწკაპუნებით. Control D-ს მონიშვნა და აი მივიღე აი ეს. ეხა მოდი ერთი ესეც მოვსინჯოთ. აი აქ. რომელი კუთხეა მითხარით? კაი, ნახოთ, მოდი ამაზე ვნახოთ და კი ბატონო. აკა აი ნახოთ, მოდი ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. კი ბატონო, კი ბატონო, ნახოთ, მოდი გამოვიძახოთ ისევ. აქედან გამოვიძახოთ გრადიენტი. მაშინ ესე იგი, ავიღოთ აი აქ ერთი ფერი. აი ეს ერთი ფერი მე მჭირდება, ესე იგი ღია, მწვანე, მეორე ფერი მე მჭირდება, ესე იგი მუქი, მწვანე აქედან და აქაც. ეხლა ეს კიდე ეს რო გავაუქმო ნახე, და აქედან შევზღუდო ეს მუქი მწვანე, ის კონტურივით მაინც არ იქნება, მიხვდეთ? აი ესეთი რაღაცა არ იქნება. აქ რო მუქ მწვანეს ავიღებ მე, აი ნახე, აქ რო მუქ მწვანეს ავიღებ და აი ამით. აი ესე, ეს კონტური არ იქნება, მიხვდეთ? აი ესეთი რაღაც. ოკეი, ღილაკი, მინუს 5 აქ თუნდაც 0 დავწეროთ, აბა ნახოთ რას მივიღებთ. კი ბატონო, ოღონდ ეხლა ამას ეს გამოვიძახოთ, აი გრადიენტ ოვერლი. აკა, კი ბატონო, ნახოთ 45. ესე მაშინ მინუს 45. აი მინუს 45. აი ესე, კი ბატონო. ოღონდ ნახე, ეხა თუ მაინდა მაინც აი ესე წამოვიღე ხელით და აი ეს წუთი, ერთ წუთი, ოღონდ ეს არ უნდა დახურო აქ. ეს ფანჯარა იყოს გახსნილი. და უბრალოდ აი მაუსით. მაუსით ნახე, აი. აი ესე. აი. აი ესეთ ნაირად გაასწორებ რა. ოკეი, რელაქსზე დაწკაპუნებით, აი მივიღეთ ესეთი რაღაც. აქ ახლა დანარჩენთ მე ჩრდილებს გააკეთე. მოდი ბარემ ეს ერთიც გავაკეთოთ და სტანდარტულად ესეთი რაღაცა იქნება მოკლედ რა. ესე იგი. აქ გამოვიძახოთ ისევ gradient overlay. ახლა აი აქაც მოუნიშნოთ რომ აი მე მინდა ღია ლურჯი, აი აქაც მინდა მუქი ლურჯი და აქაც მუქი ლურჯი, ეს იმისთვის რომ აი ესეთი ხაზოვანის მივიღო. ეხლა ნახოთ. ოკეი, რელაქსზე დაწკაპუნებით, აქ დაგვჭირდება ახლა სხვანაირ დატრიალება, ხო? აბა ხელით შევეცა. მაშინ აქ დამჭირდება 90 გრადუსი. 90 გრადუსი, ოღონდ ნახე, ხელით გადმოვწე აი ამას, აი ეს. აი ესეთნაირად. როგორ? აჰა. 90 გრადუსი. აბა მოდი აქეთ ვნახოთ ახლა ესა. აქეთ ვნახოთ. შიგადაშიგრო უბრალოდ ეფექტს კი მივიღებთ და დანარჩენს მე სახში გააკეთებთ. ესე იგი, ისევ გამოვიძახოთ აქ. ანუ ამას რა პლუსი აქვს აქედან გრადიენტის ჩასმას, ის რომ ხელითაც შეგიძლია ჩაერიო. ესე იგი, აქ მინდა მე მუქი აი ეს, ოღონდ ერთი ფერი. მუქი აი ეს. მეორე ფერი მინდა ღია აი ეს და აქაც მუქი აი ეს და აი ამით ნახე, რომ დორე გადასვლა არ იყოს, მიხვდეთ? აი დორე გადასვლა რო არ იყოს მუქიდან ღიაში, აი ამით, აი ამით უკვე შევზღუდავ და აი აქ აი ეს რაღაც გავაკეთე. და
Akats ესეც რაღაცას გავაკეთე. თუ ჩვენ სხვანაირი სტილის გვინდა, რა ვთქვა, სიტყვაზე, აი აქ არის მე ესეთი რაღაცა, ნახეთ. შევდივართ აი აქ, აქედან შეგიძლია გადახვიდე, ნახე. აი აქ ჩამოთვლილში, კი არა და. აქ შეგვიძლია ჩვენ სხვა რაღაცა სტილები გამოვიძახოთ. აი აქედანაც შეგიძლია ვთქვათ, მაგალითად, აი ესეთი რაღაც გამოვიძახოთ. აქ დავამატოთ კიდე გრადიენტი და ასე შემდეგ. მოკლედ, ხოდი ეს დავტოვოთ ეზეთნაირად. აი ესეთი და შემდეგი ჩვენი სარი საი პრინციპში ესეთია რა. ამიტომ ნახე, სიმარტივისთვის ხო? აი ამას თუ ჩაასხავთ, აი ამ წვანეს, ის გასწრივ თითქოს ისეთი არის, რომ თავიდან არ დაგჭირდეთ მსგავსი რაღაცების გაკეთება. ბარემ აი მას აქვე ჩაასხავთ, აი ეს ფერი და დაახლოებით ეს ფერი, რაც აქ არის, თითქმის ერთ ტონალობაში არის და უფრო სიმარტივისთვის სულ თავიდან რო არ დაგჭირდეთ გრადიენტის შექმნა, ბარემ მაგას გააკეთეთ. მოდი დავასრულოთ ეს, რომ მერე ჩრდილებით აი ჩრდილებით გავუკეთოთ, რომ უფრო მეტი ეფექტი იქონეს და ზუსტად ის ეფექტი გვექნება, რაც აქ იყო. მთავარი რა იყო ამაში? მთავარი იყო შეგვექმნა ჩვენ ფორმა და მის შემდეგ ეს სტილები და მსგავსი რაღაცები, ეს პრინციპში არ იყო ჩვენთვის რთული, იმიტომ რომ გრადიენტიც ბევრჯერ გვაკაკეთებული და ასე შემდეგ. აი მოდი ბარემ დავასრულოთ ესა. გრადიენტ ოვერლი. შემდეგ ესე იგი ჩვენ გვინდა მომწვანო სტილში. ესე იგი პირველი ფერი იქნება ღია. მეორე ფერი იქნება მუქი. მესამე ფერიც ავიღოთ მუქი. ესე. და აქ ერთი კარგი ის არის, რომ მე რევერსი შემიძლია, აი რევერსი. ნახე? აკეთიქით მუქი იქნება, თუმცა ეხლა მე ნახე, აქ რო ჩავასხა, აკეთხარეს მინდა მუქი, აკეთხარეს. ანუ რევერსი დამჭირდება, ნახე, მუქი რო იყოს აქ. ოკეი, რილაქსეთ. რატო? ამაზე იყო ეს, ხო? აი ეს ამაზე იყო, ხო? რატო არ ჩაესხა აქ? გრადიენტი აგერა მაქვს. აი ორჯერ დავაწყაპონებ, ისევ იმ გრადიენტს გამოვიძახებ, მიხვდით? აი ეგეთი ვარიანტია. აი ესეთნაირად. ა ისაა, ნორმალზე დავაყენებ, ნახე? ნორმალზე. და აი მივიღეთ ეგ. ანუ აქ ფერთა ის იყო, რა ქვია, სხვა რაღაცეები იყო, აი აქ ეს ფერთა შერევა არის და მაგით ვარ ჩანდა. აი ნორმალზე დავაყენებ და მე მჭირდება უკვე დატრიალება. დატრიალება მჭირდება. დაახლოებით აი ესეთნაირად. ან აი აქედან ცვლი ახლა. Scrolls დავატრიალებ, მივხვდით? აი scrolls დავატრიალებ და ამით მივხვდები როგორ მინდა ეს მე. და დაახლოებით აი ესე. აი ესე. ხო, ხელით გამოვწევ. აი ხელით გამოვწევ. კიდე მჭირდება დატრიალება აი აქ, ხო? აი ესე, ნახეთ. აი ესე ხელით ვათამაშებ. აი ესე ხელით ამოძრავებ ამას. ესეთნაირ სტილში გავაკეთებ მოკლედ. ოკეი, რილაქსეთ, დავეთანხმები. და ზუსტად მივიღე ის, რაც მინდოდა. ბარემ დაგვჭა ეს ერთი ცალიც. აქაც გამოვიძახოთ gradient overlay. მოდა გვინდა ჩვენ. მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. პირველი ფერი ავიღოთ ღია ფერი, მეორე ფერი ავიღოთ მუქი და აქაც ავიღოთ მუქი ფერი. აი ეს. და აქაც ახლა თანუ ხედავთ აქ როგორ არის ეს ფერი თან. აი ესე ფერიკი დავატრიალებთ. აი ეს დაახლოებით აი ესეთი რაღაც დაგჭირდება, ოღონდ ამას ესე გამოვწევთ და აქედან კიდე დავატრიალებთ. აი სკროლით, ნახეთ, დაახლოებით ესეთი რაღაცა გამოგვივა.
Aiec, aies. Zustat is rats window da chven. Ekhla rat chexeba chrdilebs. Chrdilebs, aba visra shegizlia. Av tkvat. Visra shegizlia, tkvat, ai chrdilebtan dakavshirebit. Rogur gavaketot es chrdilebi, anu rashe ra ra gamovitzapot. Drop shadow-i. Ki batono, nakhot drop shadow-its. Ar ari problema. Umbrolt es davasrut, ekh nakhe. Akhldan ki agar gamovizakhep fx-ebidan me ak. Ager me kve gamozakhebuli maqs es. Gradient overlay da ise var davatskapuni. Scroll-ul chavat scapunem da vatrialeb. Ese igi zeda mimartuleba mcirdeba. Ai es. Zalian kargi. Ki batono, miviget is rats gvindo da. Ekhla. Zeg, odi bare mi. Da tkven ambobt rom tkven gvirdeba drop shadow. Drop shadow-i ro gavaketot. Aba dafikrtit ekha drop shadow ro gavaketot. Is romelime konturze gaketeba drop shadow-i? Ai, nakhe drop shadow-i. Da rogor gamovida. Odi je gradients gavakete me bare mak. Da i tkvens dafikrtit drop shadow-i ro gavakete me. Igive conturze cu argamovida. Gamovida și faragața se ho. Am tlianze gamovida, am tlian guerze. Achedan gamov din are. Iată, dacă ia peria viot. Ahol testi os. Ahet, ai sam perovani sa da țari, head out. Ai sam perovani. Podi este sam perovani ca va că tot pe fanahe. Achet, tot ați gavat de pamas. Am ați tot ați gavat de. Ai să am perovan în rogur gamuris. Ai nahe, e hlama tot ați. Ai să ți nahe. Ai curevi sconturi roar, ai? Achet scoperia, ai achet scoperia, achet șua și ai să ai. Am metit ce vizli ai ac. Ac magalitat. Sedmeti, ai fost sedmeti perioada de aiac. Păi, tot am ucșau sau ce idee. Dar ața este. Metat gava de idee pe aia mas. Ai se metat gava de idee. Aia mas odna va cât gad mouțeu. Da, aia se tira ca țebit. Eu sunt sam perovan, ac metim ucia, ac tot scoperi. Ai să mi vire is RTRT double, care da ce dilisa, turat mi do da. Chenru ai amas drop shadow-i ca ugetet, akedan. Ai amas tu gapti și apnahe. Și hitak ce dil. Amit o modi e la S, și veți adot amis cu emot modi S os. Asta pilosperi, stap, se dava zerot, paraguerios, an ai akedan a ce guezlo ești chenru. Orange miguet saka es romeli am nahot esa es iros blue ta es orange amis tauze una ios nahe ai eseti ragatsa gamovida ai rogorc sak ta ese gaimeurebt qelaks ta zustat mevirebt aiams. Xelit as chakhazva cheileba, nakhet. Arapro tsvaleba ari. Xelit chakhazva. Ese gavaketeb qvelas. Shemdeg amas mivanichebt, amas ki ar da amas mivanichebt. Nu pe principshi amas mivanichebt drop shadows. Ai amas ro mere amis tavze gadmovitanot. Drop shadow.
ეს რაც არის აღქმული ის მიენი ჩამას აგრე ჩანს. შემდეგ აი ეს. აი ეს ფერი მივცეთ. ხო ეს არის. და ამ ორანჟის ქვემოთ გვინდა, ანუ ეს უნდა წამოვიყოთ ახლა ქვემოთ. ამის ქვემოთ. აი ამის ქვემოთ. აი ეს. უბრალოდ ეგ აქ მას გავუსწორეთ ეს ისა, drop shadow-ი. რომ ეს არ ჩანდეს აი აქ. ნახე მოდი. პირიქითაც დავატრიალოთ, რომ ეს არ ჩანდეს. აი ესე, ოდნავ ჩამოწიეთ კიდე ქვემოთ. აი ესე. აი ესე მივხვდით? აი სკროლით დავატრიალე აი აქ. და დაახლოებით მივალთ იმ იმამდე, რაც უნდა მიგვეღო. აბა შეკითხვები რა გვაქვს?